უკვე დავედით ტაძარზე. მოვიარეთ უკვე ტაძარი. ეკა ცაქარი. თენგო. ხო. დავედით. ესეც ახალ გორი მეგობრებო. რუსული ბაზა გადაიღე განსაკუთრებით რუსული ბაზა. უჯას მითითებით იქნება გადაღებული. აქ მოყვება ალექსი ბატონი. წავადოთ ხო. ეს ის ტაძარი. ლამაზი აქ ბატონი ვასო თუ შეიძლება გამოხდება ბატონო ვას. და მისი ვაჟიშვილი ბატონო. იმება მაყურებელთა თქვენთან. ჰელო. და თქვენი მოლამორჩილი თენგის ტაბიძე, ავტორი აი ამ ვიდეოებისა. 29 ივნისი 2016 წელი. რა მომწონდა?